მთავარი კითხვა დედას. დე, შენ სახეზე ნაოჭებს ვითვლი. ნუ თუ ამდენჯერ გული გატკინე. მე აღარ მახსოვს არც ერთი თითქმის ცხოვრებაც კი ვერ გაგიმარტივე. მე მახსოვს მხოლოდ შენგან ფერება, ის რომ მტკიოდა და შენ მარჩენდი. ახლა სახეზე ხელის შევლება როცა გავბედე, რატომ გაჩერდი? რა დაგიცრემოდა თვალები დედი? ხელებიც როგორ გაქცივებია. მართლა მქონია ამ ქვეყნად ბედი შენს კალთაში რომ ჩამძინებია. მე კი ვუმადლე ჩემს გამჩენს, რადგან ერთხელ გავჩნდი და შენ მყავხარ დედა. ახლა მთავარი კითხვის დრო დადგა, მაგრამ არ ვიცი როგორ გავბედავ. დავიბადე და ზრდიდი იმედით. შენს სიბერეში მხედავდი მეტად. მთავარ კითხვასთან ახლა მივედი. დე, გაგიმართლე შვილობა ნეტა.